2 weeks later. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩაიწერება პირველი პოდკასტი, რომელიც შეეხება კიბერსპორტს. გამარჯობა. გაგიმარჯობთ. როგორ ხართ? ძალიან კარგად, მადლობა. თქვენ როგორ გძანდებით? გამის 12 საათზე ვავწოდეთ ეს იმას, აღარ იქნება. კი, ეს რამ განაპირობა? თუ შეიძლება რომ ბარემ ბოლომდე არ გიღწეროთ. ჩამეძინა მე. ხო, რომელზე იყავით მოსასვლელი ბატონო ლევან? საათზე მოусული გავ, მაგრამ პირველზე თუ 11-ზე. 11 საათზე, უფრო ხო, 11-ზე უნდა ამდღარი იყავი და რამდენად მოსული იყავი ნახევარ საათში, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა თქვენი მოსვლა. წყალი არ მქონდა სახში მე გავიგო. ბატონო ლევან 23 საათი ხო, ეს წვერზე რა ხდება წვერზე თვითონ? წვერის გავიყვარს იგი გადასცემის გამო, რა გამოშენდი რა. წვერი არც მაქვს, მაგრამ გავიყვარს. ხო, გაიყვარს. მე ვიცი და მოვედი გავუჯექი. კი ბატონო, ეს კარგია რომ ასე შემართებით ხართ და რომ ასე რომ ვთქვათ, მოწესრიგებული ხართ, კი ბატონო. უშუალოდ ერთი რაღაცა დაზუსტება მინდა კიდე მე თქვენთან. აი ეს როგორ მოახერხეთ რომ აი 12 საათს მაგივრად 5-ის ნახევარზე გამიწ პასუხი. ინტერნეტი არ მქონდა. მეზარებოდა სიმართლე გითხრათ ახლა და. დარწმუნებული ხარ თუ ინტერნეტი არ ქონდათ? გეზარებოდათ. ხო, მოხვედით. ხო დავუწყოთ საუბარი, გაგითხრები იქ მაინტერესებს. კი ბატონო, არაა პრობლემა, ლუკა. დავუწყოთ პოდკასტში უკვე. ბატონო. რას ფიქრობ პირველ რიგში? ბესეო კიბერსპორტი როგორი კავშირია? რას ფიქრობ? მე ესეთი აზრი გამაჩნია, რომ საერთოდ აქამდე აკლდა ბესეუს და უნივერსიტეტის ესეთი ჩართულობა და თქვენ რო დაიწყეთ ხა ამის განვითარება და კიდე ბევრი ადამიანი დაგეხმარათ ამ ყველაფრის ორგანიზებაში, გამიკვირდა რომ დაიწყო ესეთი რაღაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი იყო მას ჩართული აქამდე, როგორც სხვა სპორტში, კიბერსპორტში არა. და კიბერსპორტი რო წამოვიდა, გაუკვირდა ძალიან ბევრს, როგორც მე ერთ-ერთი ვიყავი, იმიტომ რომ არ მეგონა თუ დავისადოთ გამვითარდებოდა, სადაც დაიწყებოდა ის სპორტი და ის ტურნირი და რაღაცეები. მე გამიხადა ეგეთ მოხარული ვარ, რა. იმიტომ რომ როგორც სპორტი და როგორც აძაბულობა და როგორც დაპირისპირება, ასევე არის ურთიერთობა, რა. ეს თან გავიცნობ, რომ ბევრი ერთმანეთს არ იცნობს ამ სპორტში ვინცაა ჩართული. მხოლოდ ფეხბურთი, მხოლოდ ფრეიმბურთი კი 1000 რაღაცა და განვითარებული მაგაზე არც ვიტყვი ცუდია თქო, მაგრამ კიბერსპორტი უფრო დამატებით იქნება, უფრო განვითარება იქნება და უფრო მეტი პერსპექტივა აქვს ჩემს უნივერსიტეტს, რომ უფრო განავითაროს ეს სპორტი რა, როგორც კიბერსპორტი, ასევე ურთიერთობა და მე თავიდან ახლა კი ვისაუბრეთ ჩვენ სანამ დავუძევოდით, რომ შეიძლება უფრო ფართო მასშტაბზე გახვიდეთ და შემდეგ სკოლებში ჩადარდეს ეს სტუდენტები უნივერსიტეტიდან გამომდინარე. ძალიან მაგარია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სკოლა დავახოდება ერთმანეთს, როგორც დაძაბულობა იქნება, რა თქმა უნდა, ის იქნება მეგობრული დაძაბულობა და არა დაძაბულობა და გადასვლა რამე ჩხუბში და გამაჩი. შემიძლია ძალიან კარგია რა. კი ბატონო, მე დაიწყეთ ეს ყველაფერი, მე მომწონს, მოხარული ვარ და ყოველთვის თქვენს გვერდით მიგულეთ ამ ტურნირში ყოველთვის მონაწილე ვიქნები. კი ბატონო, მადლობთ ყველაფრისთვის. ყოველთვის თქვენთან ვიქნებით, ინასწორად კი, შემოგევლეთ გულში, შემოგევლეთ. კი ბატონო, ვინც არის მეგობრებო, ლევანი მხოლოდ სტუმრის ამბულანსში არ არის. ჩვენი რა თქმა უნდა პირველ რიგში მეგობარი, ძმაკაცი, გვერდში მდგომი, ნათესავი, ბიზაშვილი, დედაშვილი, მამიდაშვილი, ჩემი ძმა. კი. ძმისშვილიც ალბათ უშუალოდ, ხო? კი ბატონო. კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგები. უბრალოდ თქვენ რაღაცა ერთ თემას შეეხეთ, რომ გავარდაო ბესეუშიო, ეს კიბერსპორტის საკითხი და მინდა რომ ამაზე პატარა ისტორია მოვყვე. და ეს მაინტერესებს ის მაგრამ როგორ დაიწყო? კი ბატონო. ისი. თავიდან ეს ყველაფერი იდეით დაიწყო. ჩემი და ლუკას იდეა ეს ბატონი ლუკა არის. კი, გავიცანი. კი, ძალიან კარგი თუ გაიცანით. ია. გვარი არ ვარ. ნაკაშიც. ნაკაშიც კი ბატონო. რაც შეეხება ამ პატარა ისტორიას, ნუ როგორ გავარდა ეს ყველაფერი ბესეუში და როგორ გაიგენ უშუალოდ ყველა აბსოლუტურად. ნუ არც თუ ისე კარგი ისტორია, ცუდი ისტორია, როგორ დავაკვირდეთ არ ვიცი, ზოგმა ისე მიიღო, ზოგმა ასე მიიღო, მაგრამ თუ ჩვენ იდეას ჩავეჭიდეთ, ასე ვთქვათ და ბოლომდე მივაწექით. როგორც მოგეხსენება, ჩვენ ვაპირებთ, რომ 29-ში თუ რამე ხელს თუ არ შეგვიშლის, უნდა ჩავატაროთ პირველი თამაში. ეს ყველაფერი უკვე კაპიტნებს მიწოდებათ უშუალოდ ნომერზე, დავრეკავთ და ერთი პატარა შეკრება გვექნება, ასევე ამ ვიდეოდან გაიგებთ ამ ყველაფერს, რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ უშუალოდ ვინც არეგისტრირდება 16 გუნდი, კაპიტნები ვინც არიან, თიმ ლიდერები, ასე რომ ვთქვათ, უნდა დავრეკოთ ამათთან და გავაკეთოთ პატარა შეხვედრა, სადაც აუხსნით წესებს, აბსოლუტურად სულ ყველაფერს, რომ ამის შემდეგ ინფორმირებულები რო იყვნენ ეს ადამიანები. საჭიროა ალბათ ჩემი აზრით. კი ბატონო, მე ისტორიამდე მე მგონი მაინც ვერ მივედი, ხო, რაღაცა. კი, შესავალი, მე მიყვარს შესავალის გაკეთებები ასე. ეს პატარა ისტორია ასეთი არის, რომ უცებ დაგვებადა იდეა და
წკაპ ჩავედით ბატონ ზაზასთან. დიახ. ჩვენს უსაყვარლეს ადამიანთან, რომელიც ნებისმიერ ადამიანს და ნებისმიერ ბავშვს BSU-ში სტუდენტებს ხარს უჭერს ნებისმიერ იდეის გამიტარებისთვის. ეს პოდკასტიც ასე ვთქვათ, თავისუფლად რო ვისაუბროთ უშუალოდ რა, ეს პოდკასტიც ასე რო ვთქვათ, დამსახურება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ზაზასი და შემდეგ ჩვენი. ჩვენი იდეა ზაზა ახორციელებს. ჩვენგან ახორციელებს კი ბატონო. მესამე ანუ ადამიანი რო უყუროს მესამე პირიდან ის ჩანს, რომ თქვენი იდეა დაგებადათ. კი ბატონო. მიიტანეთ, გამოაცხეთ, მიიტანეთ ზაზასთან და ზამ ნამცხვარი გააკეთეთ, ხო? ზაზამ ღუმელი ჩართო და შედგა თვითონ ეს უშუალოდ ეს იდეა. პროდუქცია და მიტანა. ნამცხვრის ქვილი მიიტანე შენ შეუძლებელი. ქვილი უკა მოაყარა. უშუალოდ კი ბატონო. ზაზა იყო ყველაფერი, შეფია, ხო ზაზა? შეფი არის ქვილის ზაზა, გარშემო ყველაფერი არის. შეფი არის კი ბატონო. ნუ რაც შეეხება სხვა კითხვებს, სანამ სხვა კითხვებზე გადავალთ და უშუალოდ ჩაგვერთვება ჩვენი მეგობარი ლუკა, ჩვენი ძმაკაცი. ერთი კიდევ ოდნავ პატარა ისტორია მინდა მოვყვე. ჩვენ მე და ლუკა ვართ ზოგადად BSU-ში კიბერსპორტის ორგანიზატორები, ასე რომ ვთქვათ რა, ამ ყველაფერს ვუძღვებით ჩვენ. ბევრი რაღაცაა ჩვენზე დამოკიდებული, როგორი ხარისხი და როგორი ხარისხიანი პროდუქტი უნდა გავაკეთოთ, ზოგადად და როგორი ხარისხიანი პროდუქტი შევთავაზოთ ჩვენ თვითონ სტუდენტებს. დაინტერესებული პირები ჩვენ ძალიან ბევრი გვყავს. საღაც დაახლოებით 100 კაცზე მეტი. როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად ფორმატი გაიმართება CS-ის, CS2-ის ლიგის ფორმატი გაიმართება 5-5-ზე. თუ რეგისტრირდება 16 კაცი, ესე გამოდის, რომ 16 რო გაამრავლო 5-ზე, რამდენია ბატონო ლევან 80, ხო? ცოტა მათემატიკაში არ აუშვებ შემორჩენები. ჩაგეჭრები ესე, როგორც ვიცი თქვენს დარეგისტრირებული ხართ ხო ამ ლიგაში? კი, კი. თქვენი გუნდით. მე დარეგისტრირებული ვარ. როგორ განწყობით ხართ მთელი გუნდი? ჩვენ არ ვიცით თამაში და ჩვენი გუნდსაც არ ვიცით თქვია, თქვენ ალბათ მოგიხსენებათ რომ ნახავთ არ ვიცი ვარ. საგეცოციო ბუმში რო გადახვალთ თქვენ ხო შექმნით ეგ მული. ალბათ თქვენ ნახავთ ვინები ვართ და როგორ ვართ და ალბათ მიხვდებოდეთ რომ ჩვენ არ ვიცით, გუნდსაც არ ვიცით თქვია და შემართებით რა, აქედან მიმართოს უგეთებ ყველა ჯგუფს და ვინც არ დარეგისტრირებულიო. ჩვენ არ ვიცით თამაში. გეოდებით ყველას 29-ში, სად არის თამაში? თამაში სატარდება, სად არის? თამაში ტარდება Game Room-ში. ჩვენი სპონსორი არის კი ბატონო. ძალიან კარგი. Game Room-ში თან ბევრი ჯერ მაქვს თამაშები, ბევრი ჯერ ნაყოფი ჩვენი სამეგობრო ჩვენი წრე. კი ბატონო. და ჩათვალეთ რომ ჩემს სახლში მოდიხართ. ანუ თქვენ ხართ უშუალოდ მასპინძელი, ასე გამოდის, ამ ყველაფერს მასპინძელი თქვენ ბრძანდებით? კი, სტუმრებს გელოდებით. სტუმრებს გელოდებით. ვისაც შევხვდებით, როგორ ჩატარდება ეს კენჭის რა არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ყველაფერთვის მზად ვართ რა. ალბათ მზად ხართ, რომ უშუალოდ როგორ წაგებიჭვით, ისე მოგებიჭვით რა. არა, მე უბრალოდ მინდა და ხაზი გამესვერეთ რაღაცაზე, რომ ალბათ თქვენ დანაგავთ და აპირებთ დაჭრათ ეს თვითონ ეს ტიმები. დანას არ ვიგებ. და აქ უსმაცოთ ხო უბრალოდ? დანას არ ვიგებ, ხელები. ხელებით უშუალოდ. თქვენზე ასე რომ ვთქვათ, ბევრი მეუბნება BSU-ში, ESO-ში, რომ საუკეთესოდ ისვრის SSG-ის ეგრეთ წოდებული, როგორც ქართველების თვითონ სკაუტს. და მართალია? ნახავთ არ მინდა ეს წინასწარ თქვა. კი არა, ანუ არ გინდა რომ არ მინდა წინასწარ ვისაუბრო, ნახოთ როგორ რა მოხდება. კი ბატონო. მე ის მაინტერესებს ვინ გეუნებათ მაგას რომ მისყოლს. თქვენს მაგაცები უშუალოდ. და ბევრი კიდე გავარდნილი არის თქვენზე ხმა. უთხარია თქვა. არა უშავს კაცო ეგ. ნახოთ რა იქნება, ნახოთ. ახლა ძალიან მაგათ ვერ ვიცი ჩემზე რაღაც ისვია, ნახოთ რა იქნება. ჩემი თავის იმედი მაქვს, მე ჩემი ჯგუფის იმედი მაქვს პირველ რიგში. ისეთი შემადგენლობა შევკარი 5 კაცი რომ თამაში არ ვიცით. კიდევ ერთხელ ვიტყვი. და ნახოთ რა მოხდება. ხო, მაგრამ როგორც ვიცით, შემართებით ხართ ხო? და შემართება არის თავარი და ეს თავდაჯერება. კი, რა თქმა უნდა, შემართებით უნდა ვიყოთ ახლა თამაში ისეს არ ვიცით, მაგრამ გასაგებია, მაგრამ შემართება ამ თავარი ნახოთ როგორ განწყობით შევათ. მე რო ყავარ ჯგუფს კაპიტნად და მე რო ვარ ლიდერი ჯგუფის, მე ჯერ ერთს ვიტყვი რომ ეგრე ამბობენ რომ ლიდერია, მაგრამ მე ლიდერი არ ვარ. ჩვენ ყველა ერთი ვართ. აი, კი, რა თქმა უნდა, ეს იყო ჩემი პასუხი, ჩემი მომწურავი, ჩემი ჯგუფის მიმართ და მინდა რომ ჩემ ჯგუფს ესეთი რაღაცა უთხრა, თავი მაღლა ჩემპიონება. კი ბატონო, ძალიან კარგი. კი. ძალიან мотиваცია იყო ეხა ეს. ძალიან არის. ჩემზეც იმოქმედა ეხა ამჟამად. ხამის 12 საათზე ვწერთ გადაცემას და ისეთ ემოციებზე როგორც ვარ დიგლით, მაგრამ თამაში ემოციებს გამოვხატავ, რომ დაიწყებო დაწყაში, იქ ნახავთ ჩემ ემოციებს. რაც შემდეგ ბექზე კი იქნება ბექგრაუნდზე ვიდეოები. კი, ბექების ვიდეოზე ჩვენ მაგრამ სხვების ყვილის ნახავთ მაგას. ჩემ ჯგუფში ყვილი არ იქნება, ასე მეტი ხმა იქნება, რომ ჩვენ ისე ვართ ერთმანეთის მიმართ განწყობილები ჩვენი ჯგუფის წევრები, რომ ყველაფერი იქნება იდეალურად. მე მჯერა ჩემი ჯგუფი. ძალიან კარგი. და ვარჯიშობთ ეხა ისე გადიხართ რამე ტრენინგებს? ვარჯიშება ვარჯიში ჩვენ. ვა, ესე თავდაჯერება. ვარჯიში, იმიტომ რომ ფული არ გვაქვს და ვერ ვარჯიშობ, სახში კომენტარები არ გვაქვს. ვერ ვარჯიშობ ძალიან მარტივად.
ესე რა უნივერსიტეტში ჯერ ძლივს დავდივარ და იქ ვერ ვივარდი შე. ეგ 5 კაცი ერთმანეთს შენახვედრები არ ვართ სიმართლე გითხრა. 5 კაცი სიმართლე წერილო, მაგრამ ხოლმე ორი. ხო, სულ რაღაც 29-ში უკვე თამაში. ორი ვიცნობ ერთმანეთს. ჯერ გავიცნობ ჩემს. ძალიან კარგი და ცუდი ეს არ ვიცი მე ახლა თქვენთვის ეს როგორი იქნება უშუალოდ, მაგრამ ნახოთ მოდი რას იზამთ, რას გააკეთებთ. ნახო, მაგიტომ წინას არ მინდა საუბარი თქო. ნახოთ რა მოხდება 29-ში გადაწდება ყველაფერი. თან მხოლოდ ვიცი რომ ერთი თამაში არაა, ხო? არა, კაცო, ერთი თამაში არის. ახლა კიდე მინდა ერთი პატარა ინფორმაცია გაუზიარო ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს BSU სტუდენტებს. ეს კონკრეტული ლიგა არ არის წოდებული როგორც ტურნირად. ანუ ლიგის სახელი იმის გამო დავარქვით, ანუ ზოგადად ლიგა, იმიტომ ავირჩიეთ, რომ ჩვენ გვინდოდა რომ ეს ზოგადად ტურნირი როგორც ხვები ეძახიან, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ლიგა გაგრძელებული იყო ძალიან დიდი ხნით. იმიტომ რომ არ გვინდა რომ ჩვენ ეს რაღაც ორ კვირაში დავამთავროთ, ასე ვთქვათ რა. ჩვენ სპეციალური, კი ბატონო, ქულები გვექნება იქა, რომლითაც განის, ანუ აი როგორც ფეხბურთი. კი ბატონო, აი როგორც ფეხბურთი დაბიქნება, რომ აი კი ბატონო, დააყოვთ და ეგრე იქნება. როგორც დავყავთ. 16 გუნდი ხო? კი, რა თქმა უნდა. ვინ რო შეიყოფა ალბათ და ეგრე იქნება თუ იმენა ტურნირი წყვილი იქნება 16-ვე გუნდი და ქულების მიხედვით. ჩვენ ვაპირებთ ქულების მიხედვით გავაკეთოთ ეს ყველაფერი, მაგრამ მე პლეიოფები დაიწყოს მაგალითად. ხო, აი რა თქმა უნდა, შემდეგ პლეიოფებიც იქნება, მაგრამ უყურე ჩვენ ზოგადად ორგანიზაციას რო უწევთ ამ ყველაფერს, გვინდა რა ისე თვითონ რო შევხვდებით ამ კაპიტნებს, ესენი რა თქმა უნდა გასაუბრებელი იქნებიან უკვე მონაწილეებზე. აი ჩვენ გვინდა რომ მათთვის მორგებული და მათთვის კარგი როგორ იქნება, ანუ ისე ჩავატაროთ ეს ყველაფერი რა, ანუ არ გვინდა რომ ჩვენ რაღაც წყალებში მოვაქციოთ ეს ხალხი თვითონ რა უშუალოდ. და არ მინდა რომ აი კი ბატონო, ხო, აი ამას უკვე ყველაფერს ეს მეც ვიქნები და მაგით მომუწევს. კი ბატონო, კი ბატონო. თქვენ წინასწარ უკვე იცით რაღაცეები. ეს ამის პატივი დაგდეთ თქვენ, ლევან. ძალიან კარგია. გაიგებს ყველა მარტო ეხა დღეს გავიგე მე ეხა პოდკასტში. კი ბატონო, კი ბატონო. ეხა ამის შემდეგ რო შევხვდებით ერთმანეთს და რო ჩატარდება ყველაფერი, ყველა გაიგებს და ყველაც ექნება საბაბე, ანუ შანსი რომ თავის აზრი გამოთქვას. ძალიან კარგია რომ ეგ პატივისცემა რა. ხა მარტო თქვენ წყვიდავდით მაგალითად კანონს იმით ოქნით, რომ შემდეგ გაიაზროს ყველამ და შეიძლება თავის აზრი შემოიტანოს რა. და კანონივით ხო არ იქნება ძალიან მაგარია, მე და ურთიერთობა იქნება ჩვენშიც. კი, ურთიერთობა. თავიდან რომ მინდა რომ დაძაბულება. ხო, ძალიან მაგარი ტურნირი შედგება ეხა თორე. ეხა არქანეთ ერთმანეთის დახოცვას არ ვაბირებთ რა. კი ბატონო, მართალი ხარ, უშუალოდ ყველაფერში მართალი. ხოთ კაპიტნები ვიქნებით? ალბათ, თუ მთელი ჯგუფი თუ როგორ ფიქრობ? ხოთ კაპიტნები შეგდებით? კი, კაპიტანი, არა, 80 კაცი იქ ფიზიკურად ერთ სივრცეში რომ მოგაკეთე და კაპიტნები ჯობია. თუ ორ კაცში ორი განსხვავებული აზრია, 80 კაცში უფრო ბევრი განსხვავებული აზრი იქნება და ჩვენ მაქსიმუმად გვინდა რომ ეს ყველაფერი შევამციროთ. 16-ში. კი ბატონო, მაგრამ სად 16-ში სად 80 კაცი ყავს რომ დაიწყებს იქ? არა, მე იმას ვიტყვი რომ მე ჩემი ჯგუფი მომყვება ჩემ აზრზე. ხო, აი ეგ გვინდა 16. ჩემი 4 კაცი გამოვაგელი, იმიტომ რომ მე ასე ვფიქრობ ჩვენ ისეთი ჯგუფი. კი ბატონო, ეგ ერთაზე ვარ ჩამოყალიბებული და სხვა ჯგუფები არ ვიცი. სხვა ჯგუფები ჩამოყალიბდებიან აუცილებლად, არავინ არ არის ჩამოყალიბებელი, ასე რომ ვთქვათ. კი. ერთაზროვანი ჯგუფები კარგია. და ასევე დავამატებ სხვათა შორის ის ქულების საკითხზე. ჯერჯერობით იმაზე ვარ დაჯერებული, აი ქულების საკითხზე, რომ ლიგა როგორ მოქმედებს და როგორ წესები აქვს, კი იცი ალბათ და მაგიდან გამომდინარე ჯერჯერობით იმაზე დავჯერდით, რომ აი მოგება იქნება ეს დაახლოებით 3 ქულა. სტანდარტულად? დი, ხო, აი ფრე იქნება 1 ქულა, წაგება 0 ქულა. ამის მიხედვით ფეხბურთის პრინციპით შევიდეთ. ხო, ფეხბურთის პრინციპით რა, ანუ ძალიან შორსაც რამდენ თამაშს ფიქრობთ? ხო, 16-15 თამაში? დაახლოებით თამაშები არ გვაქვს გათვლილი, მაგრამ აქედან გამომდინარე ხა ჩვენ ყველა ჯგუფს უნდა შეხვდეთ. ხო, ყველა ჯგუფს უნდა შეხვდეს, მაგრამ მე უკვე ქულების საკითხით გადაწყდება, ვინ გავიდა პირველზე, მეორეზე და მესამეზე. თქვენ მე მგონი იმ ქულებზე და იმ თამაშებზე საუბრობთ, ხო, ანუ არჩევა მაპების და რამდენი ანუ თამაში იქნება ორ გუნდს შორის მაგაზე მე დღეზე არა ეგეც მაინტერესებს მაგრამ ერთ დღეზე რამდენი თამაში იქნება არა ეგ სხვა მე უნდა დამისვა შემდეგ უბრალოდ ეს რამე და მაინტერესებს რომ დაიწყეთ ლაპარაკი ცხილზე 16 ჯგუფი ხო იქნება მაგალითად დი ხო ახლა იმიტომ ვამბობ რომ სხვას გაიგონა 16 მეც მაინტერესებს და მაგით 16 ჯგუფი ხო იქნება მაგალითად და თუ გინდა ყველა ერთმანეთს შეხვდეს ანუ 15 თამაში და გამოვიდეს ანუ ყველას უნდა შეხვდეს და იგივე პირველზე ვინც იქნება ქულებით ის იქნება მოგებული თუ შემდეგ პლეიოფები დაიწყება ანუ მაგალითად როგორც ჩემპიონთა ლიგის ეს მაგალითად შევხვდით ცხლიდან მე გადადიხარ რა მაგალითად 8 ჯგუფი ან 6 ჯგუფი ან 5 ჯგუფი გადადის მე პლეიოფებში და მერვე ფინალებში და მეოთხე ფინალებში 16 ხო არ გადავა კი ბატონო ანუ ეგ თავისთავად არა მაგრამ მაგიდან გამომდინარე ხა კი იქნება ანუ თამაშები ზუსტად დათვლილი არ გვაქვს მაგრამ ხო ანუ ზედაპირულად ხო მოსაფიქრებელი გაქვს რა ხო ეგ ზედაპირულად არის შეიძლება ხილული. ჯერ თან ადრეა ძალიან და ძალიან კარგი. კარგი, ჩემი აზრით კარგი იქნება, ჩემი აზრი ობოლ სუბიექტური აზრია, რომ ალბათ 16 ჯგუფი რო იქნება და ერთმანეთში შეხვედრები რო იქნება,
აი ბოლო 8-6 ჯგუფი რო გადადიოთ და შემდეგ მაგას შორის რო იყოს პლეიოფები. ჩემი აზრით ძალიან მაგარი იქნება. თქვენი აზრი გაგახსენეთ და მე აი თქვის თავისაც თქვი როგორ ხო აი ზუსტად აი გვინდა აი მაგიტო არ ვასახელებთ კონკრეტულ რაღაც შეთანხმებას. ჩვენ გვინდა რომ აი ეგ ყველაფერი შეთანხმება აი თუ იქაც თუ გაუყოლება მოხდა აი უკვე ჩვენ ჩავერთვებით და ჩვენ მივაწოდებთ კარგი იდეას რომ კარგი იდეას მივაწოდებთ. კი ბატონო. ისე ბედნიერი და ისე გახარებულები ვართ ანუ ყველა რომ ესეთი რაღაცა ტარდება ფესეუში. კი ბატონო. იმიტომ რომ არასოს არ მომხდარა. ხო კიბერსპორტის ხო ჯერ არ მომხდარა. კიბერსპორტი ამ გახით არ მოხდარა კი ბატონო. ამ გახით არ მოხდარა კი ბატონო. CS2 არ ყოფილა. არა, CS2 არ ყოფილა. სვამი სხვა თამაში იყო? სხვა თამაში ახლა აი კიბერსპორტი ასე არ გახდა მაგრამ ანუ FIFA-ში არ ყოფილა ხო მაგალითად. CS2 არ ყოფილა. ესეთი რა სვამობდი. მაგაც დავა და გარკვეულად ჩემი ეს არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ ბევრს გვიხარი, ანუ ადამიანი ემოციები გვაქვს და გვიხარია, იმიტომ რომ ესეთ რაღაცა რო არ მომხდარა, ძალიან ბევრი მოთამაშე ყავს. ჩემი აზრით BSU-ს, ეხა კი შეექნა 16 ჯგუფი, მაგრამ შემდეგზე ალბათ 32-ის იქნება და 64-ის და უფრო მეტიც იქნება. მაგის იმედი გააქვთ და ამიც მაქვს მაგალითად, იმიტომ რომ მეც ჩართული ვარ ამ სფეროში და ძალიან კარგია და ბედნიერი ვიქნები, რომ ბევრი დაიმატოს და იმედია ბევრი დაიმატება. ეგაა თქვენი მიზანი, რომ უფრო ფართო მასშტაბი იყოს. ჩვენი მიზანი არა მხოლოდ ეგაა. ისე გახარებულები ვართ თქო, იმას ვამბობ, რომ ბოდიში გაწვდინე. კი, არა, იმას ვამბობ, რომ ისეთ გახარებულები ვართ თქო, საერთოდ არ იქნება ჩემი აზრით დავა არ წავა იმაზე, როგორ გადაწყდება, შემოწ წავაგლობ, არ მინდა საერთოდ მოგება. უბრალოდ უკვე მონაწილეობა ძალიან კარგია რა. სხვაიც გამოთქმა ესეთი რაღაცა აქ მოიგებ თუ ზაგებ, თავარი მონაწილეობა. კი ბატონო. ურადი მიხეილაძე მოაჩემს სიტყვები ეს. თუ შეიძლება გადაეცეთ, რომ ძალიან კარგი ადამიანი არის. და მალე უნდა მივიდეს ახში. ეს უშუალოდ всё, დავამთავროთ თუ გავაგზავნოთ თუ შეიძლება. გავაგზავნოთ, კი ბატონო. ერთი რაღაცის დამატება მინდა, მე კიდე ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ჩვენ მხოლოდ ანუ ვისაც არ უნახია და შეიძლება ისე ადამიანები გამოჩნდნენ ამ პოდკასტის ყურების დროს, რომ არ იცოდნენ ჩვენ კიდე რა გეგმები გვაქვს. ანუ ეს მხოლოდ ჩვენ CS2-ით არ შემოვიფარგლებით. ჩვენ ზოგადად თავიდან მე იდეა რო გაგვიჩნდა, გქონდა ესეთი რაღაცა, რომ კიბერსპორტი არა მხოლოდ კომპიუტერულ თამაშებში, არამედ ტელეფონის თამაშებში თქვენ რომ გაგვეკეთებინა. ტელეფონის თამაშებში, ნუ ახლა კონკრეტულად თამაშებს ნუ აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ეგ ყველაფერი იქვე ცნობილია, დადებული არის და ყველამ უკვე იცის. მაგრამ თუ მაინც არ იცით და საჭირო გახდა, ასე რომ ვთქვათ, მაინც მოგახსენებთ. ტელეფონში გადავწყვიტეთ, რომ ეგრეთ წოდებული Standoff 2, Clash Royale, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ითხოვა უკვე ამ ყველაფერზე და ასევე იქნება PUBG Mobile, რა თქმა უნდა. კომპიუტერულ თამაშებსაც შეეხება, უკვე ბევრმა იცის აქ რა თამაშები იქნება, მაგრამ კიდე კონკრეტულად რომ ასე ვთქვათ, ჩავეძიოთ ამ ყველაფერს, ჩვენ ვაპირებთ, რომ რამენაირად მოვახერხოთ აი მაგალითად აი Fortnite-ის ან Valorant-ის, ან კიდე Dota 2-ის და აი ესეთ კიდე სატურნირი ან სალიგე თამაშებს. მხოლოდ CS2-ით არ შემოიფარგლებთ. არ შემოიფარგლებთ, იმიტომ რომ თუ აი 100-დან თამაშობს 100-ვე CS2-ს, იქეთ მე 300 კაცი მჩება, რომელიც სხვა თამაშით არის დაინტერესებული. ეგ ხმებით უნდა გადაწყდეს ეს, კი, ხმებით, კი ბატონო, რა თქმა უნდა. შევხედოთ, ბევრი ხალხი იქნება, წავალთ იმ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად მოვარგოთ ჩვენი იდეა სტუდენტებს. და ანუ არ იყოს რაღაც ჩვენი ჭრილი მხოლოდ ამ ყველაფერში. კარგია, იმიტომ რომ კი ბატონო. მე ჩემი ჯგუფით იმას ვიტყვი, რომ მე ყველგან გამოვა, ყველა თამაში შემიძლია გამოსვლა, ისეთი ჯგუფი მყავს ისეთი თქვენ თუ ეგეთი მჭერები ხართ? ჯგუფში ისეთი ადამიანები მყავს, ერთ-ერთი შემიძლია ვახსენო ანდრე ჩხუბაძე, ჩხუბო, რომ აი ყველა თამაში გამოცდილია. და უშუალოდ ფეხბურთშიც. არა, ფეხბურთში კი გამოცდილია, ფეხბურთში ხა მე უბრალოდ ასე არ მინდოდა საუბარი. კი, მესმის. ფეხბურთში არ მინდოდა საუბარი, ახლა რონალდინო ფეხბურთში არ მინდოდა რომ მეთქვა. დამაძაეთ რომ მეთქვა. რატომ არ კი, აი ისაუბრეთ, რა პრობლემაა. ახლა აქედან, იმიტომ რომ ისეთი კარგია, რომ შეიძლება გაწითლდეს ეხა და შეერცხვეს ჩემი საუბრით, იმდენი უნდა ვაქო და მოდი ჯობია აქ არ ვაქო. ეს თქვენ მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ ანდრე ჩხუბაძე ძალიან გამოცილია ყველა თამაში. ჩხუბო. ყველა ჩხუბოთი ისლობს, იმიტომ რომ ჩხუბო ჩვენი კულტმებიანი მეგობარი, ძმაკაცი, ჩვენი გვერდში მდგომი ადამიანი. კარგი, მოდი ჩემი ჯგუფისებზე მე ვისაუბრებ და მე მინდა ვთქვა, რომ კი, იბაზრეთ, არა პრობლემა. ესეთი რაღაცა მე მინდა ვთქვა, რომ ჩხუბო ისეთი გამოსილია ყველა თამაში, მე მაგდო დავიმატე. მე ვიცოდი რომ თქვენი აზრებს მივხვდი რომ მე კიდე უნდა ყოფილიყო ყველა თამაშები. აჰა, ეს გაგვიკეთეს მეფეა ჩხუბო, ბავშვობიდან ეხაც რომ დაურიყო, ეხაც თამაშობს. იცის რა ყველაფერი. და მაგდა ბავშვობიდან რომ ჩართული ამ სფეროში, მაგდო დავიმატე ერთ-ერთი ჩხუბოა ჩემი ჯგუფის ერთ-ერთი წამყვანი წევრი რა. თქვენ მზადობთ რა, ნებისმიერ თამაშს. ჰოკეი რო ჩატარდეს ვითამაშე. ყავს, გუნდი არ ვიცით. არ ვიცით თამაში არც ერთის, მაგრამ ისეთი წევრები მყავს და შემიძლია რა. რა ვიცი, მე მეტალებიდან ტალანტები ხართ თუ? დაბადებიდან ტალანტები არ ვართ, ჩვენ შემდეგ შევიძინეთ. მაგას ვამბობთ.
ცხოვრება მოიტანა ეგრეთ წოდებული. იგი ცხოვრება მოიტანა, იმიტომ რომ როდესაც BSU-ში ამთავრებ ლექციას და სემინარს, შემეხოთ რომ უნდა მოკლა. მაგრამ კვალობები იქნება CS-ში ზუსტად. შუალედშიც, აი დასვენების შუალედშიც ხო არ გითამაშიათ რამე ის. ის როარ მოგატყვა, ვიკრიბებოდით ჩვენ და ვთამაშობდით ასე 4-5 წლის წინ, თავისთავად ჩავაბარი აქ. კარგი დრო იყო. ჩხუბ ძალიან პატარა მახსოვს, მეც ბავშვი ვიყავი და დავიწყეთ აქედან რა. კი, ახლა კარგი დრო იყო ეს. ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს შენთან, ანუ გვაინტერესებს შენი აზრი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ანუ რატო მაინდა-მაინც ასე ვთქვათ, პირველი თამაში ავიღეთ CS2 და აი რატო ვრცელდება ასე მარტივად და რატო მაინდა-მაინც CS2 პირველი სატურნირიან სალიგე თამაში, ასე ვთქვათ, რატო გავაკეთეთ BSU-ს. კი ბატონო, აი თქვენ რას ფიქრობთ ამას? მარტივია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეხლა დღესდღეობით აი ყველაზე ისეთი ცნობილი თამაშია კომპიუტერულ თამაშებში და კიბერსპორტში ისეა განვითარებული ეს CS2 და თან CS:GO-ს შემდეგ რო CS2 გამოვიდა, იმდენი შეიძლება დაანება, ბევრმა დაანება თამაშს თავი, იმიტომ რომ ბევრი დაარჩა და ბევრმა ვეღარ გაკაჩა CS2-ში. მე მაქვს ძალიან მაგარ პლეიერებს და ძალიან მაგარ მოთამაშეებს. და ისე გადავიდა საქართველოში უკვე სტრიმზეს, იმიტომ რომ ბევრი სტრიმერი მიყავდა, ვინც CS2-ს სტრიმავდა, ბევრმა დაანება თავი და შემდეგ ისევ დაუბრუნდა რა. და ძალიან დიდი კამბექი და CS2-მა ჩემი აზრით, შეიძლება ბევრში ცუდი იყოს, ბევრში კარგი იყოს, მაგრამ მე მსიამოვნებს თამაში და მე ესეთი აზრი მაქვს, ეს იმიტომ მივაყოლეს ყველაფერი, რომ ბევრმა დაანება თავი თქო. და ეხლა რომ ბევრმა ისევ დაუბრუნდა თამაშს, ეხლა განვითარდა უფრო, ძალიან ბევრი ტურნირი დაიწყო. საქართველოში ესე სხვა გეიმ რუმში ხვა, მაგალითად ჩვენი სადაც უნდა მივიდეთ, ჩვენი სპონსორი გეიმ რუმია, სადაც ვითმობენ კომპიუტერებს და ტურნირი ტარდება. ძალიან დიდი მადლობა გეიმ რუმს. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ალბათ ჭირდებოდა ის ყველაფერი და თქვენ საბათ აზრი დაგებოდათ, ნებისმიერ შეიძლება აზრი დაბადებოდა, ახლა ისე არ მიიღოთ რომ მარტო თქვენ დაგებოდათ, ანუ მე მაგას იავნებით რომ ცუდი აზრია, პირიქით ძალიან მაგარი აზრია, მაგრამ ნებისმიერ შეიძლება დაბადებოდა ესეთი აზრი და თქვენ რო განახორციელეთ ძალიან კარგია. მას შეიძლება მე დილამდე ვილაპარაკო, მაგრამ მოქმედებაში თუ არ ყველაფერი წარმოვაჩინე, მოსე ნებისმიერ რაღაცას გილაპარაკებ შენს და ეს რო გააკეთეთ ჩემი აზრით, რო დაიწყეთ ძალიან მაგარია. იმიტომ დაიწყეთ რომ ეხა ამ დღესდღეობით ყველაზე ცნობილი თამაშია. ჩემი აზრით, ყველაზე მოთხოვნადი თამაშია CS2. იმიტომ რომ Valorant, Fortnite-ზე არა თამაშების შემოთვალე, ჩემი CS2 ჯობია ჩემი აზრით. კი, ანუ პირველად ვიზია პოპულარობით ეხა ამ. კი, პოპულარული. შეიძლება ხა სხვა თამაშის უფრო თამაშობენ, კიბერსპორტში აიღებ, რავი, ნებისმიერ თამაში უფრო ბევრი მომხმარებელი ყავს ეხლაც. მაგრამ CS2 მაინც ოლდია რა, ძველია მაინც და წამოყოლილი ბევრმა რო იცის თავიდან. CS2 ეგ ნაწილი კი ახალი, მაგრამ CS:GO და ხო წამოვიდა ბევრი ხალხი. ახლა რამდენი სტუდენტია BSU-ში, არ ვიცი, მაგრამ რამდენი სტუდენტი არ ვიცი. 8000, 10000 არის? კი ხო? უნდა იყოს მაგდენ ჯამში. 8000 უნდა იყოს. 10,000. მე ვასწავლო 10000 და ნახევარზე მეც ეცოდინება და სულ იქნება როგორც გვის ისე გოგოს, მე ბევრი გოგოს მინახე. კი, სხვათა შორის მე ასეთი რაღაცა გავიკითხე უშუალოდ ეზოში, რომ მე თვითონ დავინტერესდი ესეთ რაღაცას, ანუ მე ბევრს ვიცნობ, ანუ გეიმერს, ანუ ასე ვთქვათ, მოთამაშე გოგოებს, რომელიც თამაშობენ CS2-ს, Valorant-საც, Dota-საც და ანუ შეიძლება არა გამორიცხული გამოსული იყოს იმით. კი ბატონო. და მე ვფიქრობ ასეთ რაღაცას, რომ აი კითხებ ქვემოთ ეზოში მე ბავშვებს, რომ იცით ვინმე მეთქი და კი ვიცით, ანუ ყავსო ეგეთი გოგოები ჩვენ აქაო, რომელიცო დაინტერესებული არიანო, ანუ თამაშებით, მაგრამ არ ვიცით რამდენად გამოვლენ ტურნირზეო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ვინმე CS2-ის მოთამაშე ყავს აქ, გოგო აუცილებლად გამოვა, იმიტომ რომ ეს ასე რომ ვთქვათ, რაღაცნაირად წინსვლა იქნება ჩვენთვის, რომ აი გოგო არის თიმში. და რაღაც ასწავლებს აგეთებს რა. არა, მე ვიცნობ ბევრს მაგალითად. კი, მეც ბევრს ვიცნობ, კი. სტრიმავენ ბევრ პლატფორმაზე. ბევრი არ სტრიმავს ისე თამაშობს, რა თქმა უნდა, ხო? კი, ბევრი ვიცი, მე მითამაშა კიდევაც. თუმცა დავიმატებია მე ერთი, მაგრამ უბრალოდ აღარ დავიმატე რა. აღარ თუ რაიმე სხვა ჩამატების ფუნქცია მაქვს, თუ რამე არ აქვს. არის ამინას რომ გქონდეს გოგო? ზამთარ დატოვოს მიდავშები ზამთარ და გოგოს ვათამაშოთ, თქვენს პატივისცემ. ხო, ეს ჯენტლმენიზმი, აი ეს. კი. მაგრამ მე ვიცი, ვინც გამოდის ხა ტურნირზე. თქვენ შეიძლება არ იცოდეთ ხა მაგას. გამოდის ტურნირზე ერთი გოგო, იცით უკვე? ვინც თამაშობს ტურნირზე, ჩემი ახლო მეგობარია. და ნახავთ, რომელი რა ქვია მე შუბს და ვინებიან არ ვიცი, მაგრამ თვითონ რო გამოდის ვიცი, რომელი წევრი არის. ლიდერი არ არის. ანუ და ეს თავის გოგოების გუნდი ყავს თუ ბიჭები ყავს გუნდში? ძალიან არიქნა გოგოები რო გამოსულიყვნენ საერთოდ. პირიქით ძალიან მაგარი იყო. მე უნდა დავიმატებოდ გოგოებს, მაგრამ არ დავიმატეს და ამიტომ მე ჩემი შევქმედი რა. ხო, ანუ ეგ უკეთესია ჩემი აზრითაც. ვიცი ერთ ჯგუფს, ახლა საქართველოს არ ვიტყვი, ვიცნობ ჩემი ახლო მეგობარია, კი ნახავთ რო დაიწყება ცხრილი, რო გამოცხადება ცხრილი და მე შემდეგ თამაშები შეტარდება, კი დაინახავთ ვინაა, როგორია, როგორ ისვის. ნახავთ მის შესაძლებლობები აქედან გამომდინარე. ნახავთ რაც იქნება როგორც იქნება, ეხა აქედან რო ესე ვთქვათ.
მიდამე. რა მოხდა აბა მაინც? წავაგრე თქო. ვაუ. იმიტომ რომ მე ხელში არ ამიღია არაფერი და დანაც გადავაგდე ფოგოს მიმართ მე. და აჰა, გასაგებია, всё, თქვენი სიტუაცია გასაგებია. კი, ასე მაპირო შექმნა არ შევსულა. უკვე წავაგრე. აჰა. ანუ მიწერეთ რო აზრი არ აქვს, თუ მის მე გოგო გამინახეს. აა. ნახავ. всё, გასაგებია. გამოწოდება და შევხვდებით მაგ გოგონას. იმედია აქეთაა და გონი ერასმუსით არ წასულა სადღაც განსხვავებული პროგრამები ხო აქ. და შეგვიძლია ვთქვათ რომ ერასმუსი არის. კი ბატონო, ბესეუჩია ეს ექსპრომტად. არის და თუ არ წავიდა ერასმუსით ან განსხვავებული პროგრამებით სადმე უცხოეთში გონი უნდა გამოვიდეს წესი, იმიტომ რომ სანამ წავიდოდნენ მე ერთ-ერთი მილაბორაგი ამ ყველაფერზე მეთქი თუ ჯადარდება თუ გამოხვდეთ და კი გამოვალო დიდი სამონებით. ნახოთ რა თუ იქნება. ნახოთ რა მოვლენები მიგვითითებს მაინც. კი. Thousands of tears later. ლევან როგორც შენ აღნიშნე, რა Game Rooms კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, იქიდან გამომდინარე რომ Game Room-ი რომ არა, პირადად ეს იდეის განხორციელებაც ვერც კი დაიწყებოდა, ეს პოდკასტიც არ ჩატარდებოდა, საერთოდ ვერაფერს ვერ მივახცევდით Game Room-ი რომ არა, ამიტომ კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა Game Rooms. და იმედია სამომავლოდაც ვითანამშრომლებთ. კიდევ მრავალი წლები ასე ვთქვათ. ხო არა ერთი სპორტის სახეობები ატარდებოდა Game Room-ში. FIFA-ს ის. FIFA Game Room-ში ატარდა? კი. ბილიარდის ხო ჩატარდა? ბილიარდის და მე მგონი რაღაც მაფიას თამაშობენ ხანდახან, არ ვიცი. არა, BC-დან ხო ჩატარდა? კი, BC-დან FIFA იყო. კი, მაფიაც იყო როგორც ის მაფიის სივრცეც აქვს. ხო, ის ბილიარდის იყო თვითონ, რა უშუალოდ 8 ball pool-ი. არა, ვიცი რომ ბილიარდის იყო ჩემი ძმა მონაწილეობდა და კი, ლევან, ახლა ერთი რაღაც მეორე წამყვანთან მაკითხვა, ანუ რა, ეს უშუალოდ შენ როგორ საუბრობ Game Room-ზე, ერთი რაღაც მაინტერესებს რა. ჩვენ გახსოვს ხო ალბათ ერთი დღე რაღაც მოგვივიდა ასეთი რაღაცა რომ წავედით ჩვენ და უნდა მოგვეძიებინა ესეთი ადგილი სადაც ჩავატარებდით ამ ყველაფერს და ანუ მაინტერესებს აი ერთთან მივედით რაღაც არ გამოგვივიდა და ღამის პირველის ნახევარია რაღაც დაახლოებით და გავართ გორკის შუა ქუჩაში და გეუბნებით წავიდეთ. ჭავჭავაძე იყო მინდა შეგახსენო. არა, ჭავჭავაძე არ იყო, გორკზე და შენ შუქრიშანთან ინდექი და მე როგორც ვახსოვს მაგ თვითონ შენ მანქანებს უყურებდი და მანქანებს ირჩევდი CLS-ი თუ რაღაც გაივლიდა და არ მომყვებოდი და ანუ როგორ უნდა ახსნა ეს ყველაფერი ძალიან მარტივი ახსნა აქვს სიმართლე გითხრათ ჩემი წამყვანი სიტყვით აგიხსნი რომ მეზარებოდა პრაქტიკულად ანუ უბრალოდ არ შემიძლია მე ერთ რამოდენიმე თემის ერთად მოგვარება მე მიყვარს თემის დანაწილება ზოგადად რა აქედან რო გესაუბრო არ მიყვარს ყველაფრის და ყველა თემის ერთ დღეზე მოგვარება მე მირჩევნია რომ ერთი კვირის მანძილზე თუ იქნება 15 თემა იმ ერთი კვირის მანძილზე გადავანაწილო რომ პირველ დღეს 3 თემა მოვაგვარო მეორე დღეს 2 მაგრამ თქვენ როგორც სულუხსარი ადამიანი მაინც და მაინც პრაქტიკულად არ შემიძლია რომ გამოვყვი იმიტომ რომ არ ვარ მე ეგეთი ადამიანი და რა ხო და აი რაღაც ცოტა პატარა ენერგეტიკა რო აიღოთ ჩემგან და თქვენთვის რომ დაიტოვოთ ანუ არ მოდი თქვენი ენერგეტიკა რო თქვენთვის დაიტოვოთ და მე რო ჩემი ენერგეტიკით გავყვე ყველაფერს არა ხო ანუ მე ვერ გეთანხმები მაგაში სამწუხაროდ ლუკა მაგაში ვერ გეთანხმები ყველასთან მოდი იმაზე დავჯერდეთ რომ ყველას თავისი აზრი აქვს და მაგიდან გამომდინარე მაინც ეხა ლევან თქვენ რას ფიქრობთ საერთოდ ამ თემაზე ენერგეტიკული ხართ თქვენ ზოგადად არა მე არ ვარ არანაირად მე ყველა წყანი ადამიანი ვარ საერთოდ არ მომწონს ეს რაღაცა ჩართვები კონფლიქტში მაგრამ მე ვფიქრობდი ეხა Game Room-ზე ვფიქრობდი ისევ რა თქვენ Game Room-ზე ვფიქრობთ იმიტომ რომ ალბათ ბევრი არ გააკეთებდა ეგეთ რაღაცას არ დაგედგებოდა გვერდში ჩემი აზრით და Game Room-ზე ყველაფერი გააკეთა და ესე თავიდან შეიძლება თქვენ არ გქონათ რაღაცა ურთიერთობა და არ ჩამოიღალებდა თქვენ როგორც ახლა კონფლიქტი. კი, სხვათა შორის ესე დავიწყეთო და ვერ მივაგენითო სპონსორს მაგალითად ან ვინც არ დაგვიდგა გვერდში, მაგრამ საბოლოო Game Room-ი ხო დაგიდგა გვერდში. კი, Game Room-ი დაგვიდგა, მაგრამ ესეთ მანამდე სხვათა შორის არ ვიტყვით ახლა ესე ვთქვათ X ადამიანთან მივედით X ადგილას და ესე და ესე იქ უკვე რაღაც ცოტა გარკვეული და კონკრეტული თანხა შემოგთავაზა. კი, რაღაც კონკრეტული თანხა, სხვათა შორის ფასდაგლებას გააკეთა, კი, მაგას ვაფასებთ, მაგრამ აქედან გამომდინარე, რომ იცოდა, რომ უბრალოდ იდეის დონეზე მქონდა და იდეის დონიდან შესაძლებელი იყო, რომ უფრო დიდი განვითარებულიყო, მაინც ამ ადამიანმა ნუ ასე ვთქვათ, რომ ვერ დააკმაყოფილა ის ჩვენი მოთხოვნილებები, რაც ჩვენ გვინდოდა სამწუხაროდ. არა, ხო, თავისთავად ეხლა ლოგიკურია შენ რახან შენ გინდა მე გაძლევ რაღაცას, ყველაფერს გიგوارებ. კი, ახლა უყურე რაღაც რო შევხედოთ, უყურე ყველას თავისი აზრი, ყველას თავისი ბიზნესი, ყველას თავისი პიროვნება და ადამიანობა გააჩნია. ჩვენ ანუ ამაში ვერავის ვერ შევეწინააღმდეგებით, რომ შენ რატო არ გააკეთე და ამის გამო ვერ მოვთხოვთ ვერაფერს. მაგრამ გამოჩნდა ადამიანი ისეთი რომელმაც ერთმა ძალიან კარგმა
ბუნჩულ ადამიანმა გაგვიღო კარები, ასე რომ თქვა, გამოვიდა გარეთ. ეს განხორციელება დაიწყო. და ჩვენ იდეას ისე მყარად ჩაჭიდა ხელი და აი ასე რომ საუბრობთ თვითონ ამ ბატონთან, ხო? აი რა ვიცი, აი ყველაფერი ისე წავიდა, რომ დაშე თვითონ გითხრა, რომ მოდითო, ჩაატარეთ როგორც რამდენი სულოგულო დაიწყეთო, ჩვენო თქვენთან ვართო და ყველაფერი იქნება აბსოლუტურად რა. ძალიან კარგი, მაგრამ ეგეთი ადამიანები არსებობენ და ეგეთი კომპანიები ჩემი აზრით ძალიან დიდი გასახანი ექნება ესეთ სტარტაპს, როგორც თქვენ დაიწყეთ სტარტაპი, როგორც დაარქვით თქვენ თავს და თქვენ წამოწყებას, ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრია იდეით. როგორც ბევრმა უარი გითხრათ რაღაცა ერთმა ადამიანმა რა აზრი აქვს, ვინ არის სახელმწიფო და გვასწავლ მნიშვნელობა აქვს, ახლა მე არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ არ უნდა დაინტერესდება და არც გვინტერესდება და ბევრი უარს იტყვის რა. და ცხოვრების მაგალითია რა. ვიღაცა უარს იტყვის, ძალიან ბევრი უარი იქნება, ძალიან ბევრი დაცემა იქნება და ბოლო დაცემას წამოდგომა. კი, გამონათქვამი და გამომდინარე, ხო? კი ბატონო. და თქვენ გონე აფრინდით საში ისეთი რაღაცა იყო, თქვენ კი წამოდექით და აი ჩვენ უშუალოდ გეიმ რუმას დავიდათ გვერდში ამის გამო. კი, გეიმ რუმას კი იყო მყარი რომ ისეთი მყარი კი იყო, რომ იქიდან რომ გამოვედი, ხო, კიბეებზე კი არ ჩავედი, ჩავფრინდი თვითონ უშუალოდ რა. ანუ ასასვლელია იქ და სხვათა შორის კი რაღაც წამოვწეკი უშუალოდ იქ მეთქი ლეჟაკას მივიტყვი გავშლეთ კიდე. კი, კიბეებზე რო ჩავედით, სხვათა შორის ამოვიტანეთ ერთი საწოლი გვერდზე. შესაძლოა. მეთქი გადმოვალ, მეთქი მაგრამ მაგერო ვართ. ადამიანები არიან და მაგიდო რა, ამიტომ კი ბატონო. არა, კარგი, უფრო კომპლიმენტია, ჩემი აზრით საუკეთესო ადამიანები არიან, იმიტომ რომ დააფასეს და გაიგეს ჩვენი სიტუაცია და მდგომარეობა. შრომა, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაღაცეებიდან მოდის იდეა, ვიღაცეებისგან მოდის იდეა, ამ ყველაფერს განხორციელება სჭირდება, მოქმედება სჭირდება და ამ მოქმედებას ზოგადად რო ვიღაცა რო ხედავს და როცა გიფასებს ამ ყველაფერს, ეს არის ძალიან დიდი რაღაცა, მეგობრებო. ძალიან კარგია, ასე რომ ვთქვათ რა. და დანარჩენზე დააფასეთ თქვენი გვერდში მდგომები ამის თქმა უნდა და ბატონები ეს ნებისმიერი ადამიანის გვერდში დაგიდგება. ასე ვთქვათ, პოდკასტი, თუნდაც გადაცემა, თუნდაც ნებისმიერი რამე, რაც კიდე ის დაარქვით, მაგრამ უკვე არ აქვს სახელი, ასე რომ ვთქვათ, მიუახლოვდა დასასრულს, ასე რომ ვთქვათ რა. და გვიანია ძალიან უკვე გვეჩქარება ძილი გვინდა ხო? ძილი გვინდა, უშუალოდ ის გეძინ ძალიან გეძინება ხო? მოდი მაშინ. შია. გაიხარა. კარგი იყო, მეგობრებო. შემოგევლეთ გულში. თუ დამირისოთ ხო? ფული. ხვალე. ფული ახლა დაგერიცხება თან ეგრევე რა პირდაპირ. 9-ზე მუშაობს საქართველოს ბანკი.